რა არის სიყვარული? რთულია ახსნა, მაგრამ ცხოვრება სავსეა ამ გრძნობით. მის გარეშე ყველაფერი უფერულია. თავად კი სხვადასხვა ფერის შეიძლება იყოს. როცა გიყვარს მასთან ყოფნა გახარებს. მიუხედავად იმისა, თუ სათხარ და რას აკეთებ. თუ შენს გვერდით არ არის, მაინც ერთი გული გიცემთ. ის ყველა ძვირფას ადამიანთან გაკავშირებს. სიყვარული უძლებს დროს. ძალიან დიდ დროს. მას ყველა თავისებურად განიცდის. და ამავე დროს ესაა გრძნობა, რომელიც გვაერთიანებს. სიყვარული გვაერთიანებს. ალტა. გაერთიანე ტექნიკა ალტაში და მიიღე საჩუქრები და ფასდაგლებები.